მაღალი რანგის თანამდებობის პირისგან სექსუალური ხასიათის შემოთავაზება გქონიათ? მოკლე პასუხი. დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. პირველ სიმართლეს გილოცავ, არც თუ ისე მარტივი აღიარებაა. Ну, შეთვის ძალიან სკანდალურია, იმიტომ რომ სკანდალურია ძალიან. მოდი, შეფასება მაყურებელს ვანდოთ, შენ მოყევი ამბავი. მოდი დღეს ლოკაციებისგან, სახელი და გვარებისგან დიფამაციას არ ვცდილობ, ნუ არავის სახელს გატეხვას არ ვაპირებ, უბრალოდ ჩემი გაპოპულარების შემდეგ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი დაინტერესდა ჩემი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ იყო ჩემზე მოთხოვნები და არა მარტო მოთხოვნები. რა ტიპის შემოთავაზება იყო, შეგიძლია გითხრა? მესიჯით ხდებოდა ეს, დაგირეკეს, შეგხვდნენ? არა, ვერბალურათაც ხდებოდა, არა ვერბალურათაც ხდებოდა, შენ თუ მაგას მეკითხები. ანუ ფიზიკურათაც ხდებოდა. რა გულისხმობ? ფიზიკურათ, ანუ შევხვდი, გავიცანი, ანუ ისეთ სფეროში ვიყავი, ანუ მომიწია რა, მოკლედ. ძალადობასაც ხომ არ ქონდა ადგილი? ძალადობას რა გულისხმობ? აი, იყო სექსუალური ხასიათის შემოთავაზება მაღალი რანგის თანამდებობის პირისგან, ხო შეიძლებოდა მუქარაშ ყოფილიყო ამ ყველაფერში და მუქარაშ? დემაგოგიური შემოთავაზება რას ნიშნავს? ანუ პირდება რაღაცას, რომ მე ვიყო მასთან. ასეთ შემოთავაზება იყო. რა შეკვირდა სანაცვლოდ? კარიერას. ეხლა მითხარი, შენ რა გადაწყვეტილება მიიღე, თუ ეს არ არის საიდუმლო? მე რო დავთანხმებული ყავი, ხო? არანაკლებ შენზე კარგად ვიქნებოდი ტელევიზიაში, მინდა გითხრა. ეს იმას არ ნიშნავს, ტელევიზიაში ვინც მუშაობს, ყველამ ისაგაია. ანუ ისეთ სფეროში ვიყავი, გიდასტურებ, ყვები, ანუ კაზუსია რა, იურიდიულად რო ვთქვა. მქონდა ეს შემთხვევა, მე შემეძლო, იქნება კითხვაც უფრო მძაფრი. მოკლედ, მე რო დავთანხმებული ყავი, ძალიან კარგ პოზიციაზე ვიქნებოდი მე ერთ-ერთ ტელევიზიაში, მოდი ესე ვთქვა. ანუ მენეჯერულ პოზიციაზე იქნებოდი თუ წამყვანი? თუ წამყვანი? წამყვანად. მაინტერესებს რა ტიპის გადაცემას წაიყვანდა ტომას? ფსიქოლოგიური გადაცემა მინდოდა სხვათა შორის. ფსიქოვერდიქტი დავარქვი ასე. ფიქრობ რომ მაყურებელი ასეთ გადაცემას ჩაუჯდება ასე? ჩაუჯდებოდა, იმიტომ რომ მე რო წავიყვანდი. დარგის სპეციალისტი ხარ? როგორ? დარგის სპეციალისტი ხარ? არა, უყურე რა ხდება, იცი? შეიძლება სპეციალისტი არისო, მაგრამ მე უფრო შოუს თვალსაზრისით, რაღაც ფსიქოლოგიური თემები, სკანდალები, რატო იცინი ხარ? არა, არა. ანუ ხომ მიხვდი რასაც გულის? პირო რატომ თქვი უარი ამ ყველაფერს? არ მინდოდა მე ესეთი რაღაც. მამაკაცი იყო? რა მნიშვნელობა აქვს? აბა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, შესაძლოა მამაკაცი ყოფილიყო და მამაკაცი იყო, კი. ბადასტურებ რომ იყო მამაკაცი. ასაკოვანი? საკმაოდ გავლენიანი მამაკაცი. და შენ ცნობ მას? რა თქმა უნდა, არ მინდა გავიგო ვინაობა, პირდაპირ გეუბნები. არ მაინტერესებს. უბრალოდ საინტერესოა შენ, რადგანაც მითუმეტეს ფსიქოლოგია გაინტერესებს, შენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ამ შემთხვევაში და დეტექტორი ზომავს ამ ყველაფერს. ანუ როგორ ჩანს, შენ უარი თქვი კარიერულ წინსვლაზე სექსუალური შეთავაზების სანაცვლოდ. ძალიან დიდი მადლობა ამ აღიარებისთვის. აპლოდისმენტები ტომას.